დავიწყოთ. ვისი პერსონაჟია ნასტასია ფილიპოვნა? დასტოევსკი. სწორია, რომელ წიგნში ხვდებით კაპიტან ფლინტს? შემდეგ. განძის კონძული რემარკთან რა პროფესიაა? რავიკი. ექიმი. სწორია, ჯერომ სელინჯერის ბანანთევზას? ამბები. ამინდი, ამინდი. სწორია, რა ქვია ზურკალას ზაღს დუმბაძესთან? მურადა. სწორია, რომელ საუკუნეში დაიწერა მადამ ბოვარი? მე-19. სწორია, ჯონ ბოინის ბიჭი ზოლიან? შემდეგ. პიჟამაში რომელი ქვეყნიდან იყვნენ ძმები გრიმები? გერმანია. სწორია, შექსპირთან რა ქვია პოლონიუსის ქალიშვილს? შემდეგ. ოფელია, ვისი პერსონაჟია რობინზონ კრუზო? დეფო. სწორია, ვინ მოგვითხრობს დიუმას კლუბზე? შემდეგ. პერეს რევერტე, თომას მანის ლოტე? აიმარ. სწორია, გამსახურდიასა რომელ რომანში ხვდებით დედისიმეც? ფარის ტოტასები. დავით აღმაშენებელი, ვისი პერსონაჟია მერი პოპინსი? შემდეგ. პამელა ტრევერსი, ვინ დაწერა ჰენდერსონის წვიმის მეფე? შემდეგ. სოლბელომ, ჯონ სტაინბეკის ზამთარი ჩვენი? რიცხა. შემდეგ. მღელვარებისა მარტითა რა ქვია რემზი ბოლტონის მამას? შემდეგ. როს რა არსება ბატონ ნილსონი? დავი. მაიმუნი რა ქვია ჰარი პოტერის დეიდას? შემდეგ. პეტუნია. დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და ნიკამ დააგროვა 8 სწორი პასუხი.